Kaira, problemu katsis deta shevits. Spalato mulato, nigga vai chuge chimo raita. Dirasebi ari nakhme gotavmi ara. Mo utqalo atrone. Rasi tsav tamqoreoba ar gaqs. Khotashin. Deta shevits imas. Dedis. შენ თუ არ გეცოდება შენი თავი, გაატარე შენი საუკეთესო წლები ციხეში. ამストროგეთ მაგის დედაცუ. დაგო. ისე შენ ადგილოს მე გამოყლებდი. ესეთ მაგარკაც რაპონჩი მოწნორ თქო, მაგას ვიფიქრებდი რა. მოვიდეს და გასინჯოს. ვითომ ბიძაშვილია ჩემ. სოფლელი. შენ თქო ვიღაც გამოსილებულ ჩმორებს ახარ მიჩოულ. ო, რაგაცინებს ეს გამაგებინე რა. დიჟდები კაცი რო ღრიალებს. გოდა თავზე მედი. გაჭიმე გაჭიმე შემოგებინე. ვიცოდეთ, ეს კაცი დაჭრილი იყო და მე რა შეუყვარდა ლიკო. ხო. თავში იყო დაჭრილი ნინა. ო, შემეშვი რა. მე ისო ტრალი ვარ. აი ასე საზეიმო ვითარებაში მინდა რომ წავიდეთ და ავიყარო ჯვარი. ანუ ასე ხიალურად გავშორდეთ და მივხვდეთ ჩვენ ჩვენთან.